14 წლის გოგონას ყოლობის საქმეზე დანაშაულის შეუტყობინებლობისთვის დაკავებულ ორ პირს პროკურატურამ ბრალი ოფიციალურად წარუდგინა. Აკვეთი ღონისძიების შესაფარებლად ბრალდების მხარემ სასამართლოს უკვე მიმართა და პროცესი სავარაუდოდ ხვალჩ აინიშნება. Შეგახსენებთ, რომ სამართალდამცავებმა საგარეჯოს მუნიციპალიტეტში 14 წლის გოგონას ყოლობაში ბრალდებულის ბიძა და ბიძაშვილი დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით ორი დღის წინ დააკავეს. Გამოძიებით დადგინდა, რომ ყოლობაში ბრალდებულმა ცოლად შერთვის მიზნით 2009 წელს დაბადებულ გოგონას თავისუფლება უკანონოდ აღუკვეთა და საგარეჯოს მუნიციპალიტეტში ბიძის სახლში მიიყვანა. დანაშაულის შესახებ ცნობილი იყო ბიძაშვილისთვისაც, თუმცა პოლიციას მომხდარის შესახებ არც ერთმა არ აცნობა. ბრალდებულების ადვოკატის განცხადებით დაკავებულები დანაშაულს აღიარებენ, მათ 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. Აღიარებენ ბრალდებას, არგენებენ ბრალდებას, 376 მუხლის პირველი ნაწილით არის ბრალდება გათვალისწინებული, ედავებიან დანაშაულის შეუტყობინებლობას და უნებრივია, ცნობილი იყო არასრულწლოვანი იყო ეს კარტოცვლილი და აქედან გამომდინარე ბრალდების ნაწილში აღიარებენ. Სავარაუდოდ სასამართლო პროცესი დაინიშნება ჩატარდება ხვალისთვის.